დევნილები ზამთრისთვის 200 ლარიან დახმარებას მიიღებენ. იძულებით გადაადგილებული ოჯახები, რომლებიც სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაში არიან და მათი სარეიტინგო ქულა 70,000-ზე ნაკლებია, 4 თვის განმავლობაში 50 ლარიან ვაუჩერს მიიღებენ. ბარათები ლიბერთი ბანკის სერვის ცენტრებში 20 დეკემბრიდან 1 მარტამდე გაიცემა. გამოზამთრების პროგრამის ფარგლებში ვაუჩერით მხოლოდ ელექტროენერგიის და ბუნებრივი აირის გადახდაა შესაძლებელი. ზამთრის პერიოდისათვის მოხმარებული ელექტროენერგიისა და გაზის საფასურის დასაფარად გადავცემთ 200 ლარიან ვაუჩერს. მთლიანად ამ პროექტის ღირებულება არის 5 მილიონამდე. მე მინდა დევნილებს ვამცნო, რომ მათ შეუძლიათ ეს ვაუჩერები, ეს ბარათები მიიღნონ ლიბერთი ბანკის განყოფილებებში მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ 23,000-მდე ადამიანს უფასოდ მივცემთ Smart TV ბარათს, რომელზეც მათ დაერიცხებათ სახელმწიფოსგან დახმარება ელექტროენერგიისა და გაზის საფასურის გადასახდელად. ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ ეს თანხა მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებულ იქნას დანიშნულებისამებრ და რა თქმა უნდა მომავალშიც ნებისმიერ ესეთ პროექტში ხარში დავუდგებით სახელმწიფოს და სამინისტროს.